Îmi teme bizgatualist în arbitrom, lepset dreuan dolgadat se mai șiui sau brat, ketis recomandăția s-a usmit. Mă minte adres dilit avic, itre gemniu și cam cu anebuli statia, Mariupol, Limarias, statia, romelic, natrop, dar rom, hmercut, hove, strapat, mungudari, avia se cuieda. Mă minte rom, statia, ai kit hoscola, am rad gana, gadumuțe muli ambavi, a ce neps, aramarto. Im s-a tsodaubat de tragedia srat ehlaik halxei marteba. Deci, în amas toali aruna avari do tamazeul aparacobdi zusta tarșeileba, unda vitso de tragedia cu anaze. Garda mi se ce mtuis sazareli o imis gazreba, tro raert tuci șeileba, gada ikce sadamiani, tundat tavisiane, psia imerti, uriska, opistros, gavelur, te simis gamorom. Situația și aici ასეთი და ჩემი აზრით ის რომ აი დასალურ ქვეყნებში ახლა ყველაფერი წესრიგშია და ადამიანებს მაღალი ემპათია აქვს, როდესაც ეს ტრიგერდება აი ასეთი ომით, შიმშილით, ბუნკერში ყოფნით, წყლის დაწყვეტი თოვლი რო უნდა გაადნო, იქ ნებისმიერი ადამიანი შეიძლება გაველურდეს ყოველთვის. Ამიტომ ჩვენ ძალიან უნდა მოუფრთხილდეთ კაცობრიობის იმ მონაპოვარს, რასაც ჰქვია ტექნოლოგიური პროგრესი და რომელმაც გადაწყვიტა შიმშილისა და აი ამ რაღაც პირობების ამბავი, ისე რომ ერთმანეთი არ დავჭამოთ. Როგორც კი ეს ხრება, ჩვენ ისევ ერთმანეთს ვებრძვით, ჩვენიანებსაც და მტერსაც და ასე შემდეგ და აი ეს არის ძალიან კარგი სტატია მათ შორის ამაზეც და მე ვფიქრობ რომ პირველ რიგში ალბათ აი დასავლეთში დასავლურ პრესაში უნდა იბეჭდებოდეს ასეთი სტატიები და ყველა მიცოდეს რომ ის რა დღეს გაქვს ეს არ არის მარადიული. Ყოველ წუთას პუტინისნაირის და კადიროვისნაირის და ასეთ კადაფისნაირის და ასეთების ხელში შეიძლება შეიცვალოს ორ წუთში სიტუაცია ისე რომ კატასტროფის წინაშე დადგა და დაკარგო ადამიანური სახე. Ადამიანური სახე დაკარგა. Სუსვამდნენ კითხვებს, კი, სუსვამდნენ კითხვას, რომ რა დაემართათ გერმანელებს, როგორ ეგუებოდნენ ადამიანების კონცლაგერში, გაზის კამერებში ამოგუდვას და ამ ხელამკვლელობებს და ასეთ ბოროტებას და აღმოჩნდა, რომ ადამიანი თუ არ დაარეგულირე კაცობრიობის მოტანილი სიკეთეებით შეიძლება გახდეს ასეთი ნებისმიერი ერი. Მადლობა კეთის ირაკლი, შენი რეკომენდაცია იქნება? ცოტა უნისონში დავრჩები კეთისთან და ახლობებს მსგავს თემაზე ანალიტიკა არის მსგავს თემებზე, ეს არის დიმიტრი ბიკოვის რუსი მწერალის და პუბლიცისტის საუბარი ალექსეი არისტოვიჩთან, უკრაინის პრეზიდენტის მრჩეველთან. Ძალიან მაღალი კლასის ანალიტიკა არის მიმდინარე მოვლენების თან ამ ცხელ ფაზაში ესე თამამად და გულწრფელად საუბარი აი იმ პროცესში მყოფი ადამიანისგან რომელიც თავისთავად არის მაქსიმალურად ასე მოვლენათა ეპიცენტრში ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესოა და ძალიან ესეთი გლობალური ანალიზი არის მიმდინარე მოვლენების ეხმიანება ყველაფერს რაც ხდება ამ გაბოროტებას ადამიანების დეგრადაციას რუსეთის სახეს თუ რატო არის ესეთი და რა მოიტანა ეს შედეგები როგორ გაველურდა ეხლა მაგალითად რუსული ჯარი რა სისასტიკესა ჩადის რაზე არის ეს ყველაფერი რითი არის შთაგონებული და ინსპირირებული ამის შესახებ ძალიან ღრმა და საინტერესო საუბარია და ძალიან კარგი რამე არის ჩემის აზრით რაც ჩვენ შეიძლება დავინახოთ ამ ინტერვიუში თუ რა ტრენდია ახლა უკრაინულ ხელისუფლებაში ინტელექტუალიზმის რა ხარისხი არის ასე ვთქვათ, პროცესში ჩართული და რა სტანდარტით უდგება უკრაინული საზოგადოება საკუთარი სახელმწიფოს მართვის პროცესს და რა ხარისხის ადამიანები არიან ამაში, რა ხარისხის ადამიანები მონაწილეობენ. Ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო არის დავინახოთ თუ როგორი განათლების დიაპაზონის და გამოცდილების ადამიანები არიან დღეს უკრაინული სახელმწიფოს ავანგარდში და რატომ იღებს ეს სახელმწიფო მსგავს შედეგებს ამ ომში როგორსაც იღებს აი ამ წარმატებას ობიექტურად რომელიც
თვალსაჩინო nu are და გამოჩნდა რომ ინტელექტუალები ხელისუფლებაში არ გამორიცხავს ომისთვის მზადყოფნას და ბრძოლას. Აი ხო იყო რომ თქვათ აი ხო არისტოვიც რომ უსმენ გგონია რომ წიგნებს კითხულობს და მეც არაფერს აკეთებს, მაგრამ ამასთანავე ეს ადამიანი არის სამპროფესიონალი სამხედრო. Შესაბამისად უკრაინამ აჩვენა, რომ სწორედაც ინტელექტი და ვაჟკაცობა, მათ შორის ფიზიკური და ინტელექტუალური მზაობა იცავს შენ სახელმწიფოებრიობას. Დაგვავიწყდა ეს სიტყვა ვაჟკაცობა და გავიხსენოთ, რომ არსებობს.